60 წლის ქალბატონი უცნობი ეტიოლოგიის გულის უკმარისობით, რომელიც უკვე დიდი ხანია აქვს. აღინიშნება ანორექსია, სხეულის მასის შემცირება, გამოხატული ზოგადი სისუსტე და აპათია. შეიძლება თუ არა ერთოკარდიოგრამით დიაგნოზის დასმა და მკურნალობის სწორი ტაქტიკის შერჩევა. როგორც ხედავთ, არც ერთი სუპრავენტრიკულური კიოარის კომპლექსის წინ ბეკბილი არ რეგისტრირდება. არც ერთ განხრაში. ანუ წინაგულების ერთიანი შეკუმშვა არ ხორციელდება. და მათში აი ამ კიოარის კომპლექსებს აქვს ნორმალური ხანგრძლივობა. არ არის გაფართოებული. თქვენ ასევე ხედავთ, რომ გარდა ამ სუპრავენტრიკულური ბარგუჭოვანი კომპლექსებისა, ასევე დარეგისტრდა ნადრევად რიგარეშეთ აღმოცენებული ექსტრასისტოლებიც, რომელთა კიოარის კომპლექსები არის დეფორმირებული, შეადარეთ, გახანგრძლივებული და მათში ესთე სეგმენტებს და ტეკბილებს ძირითადი კბილის დისკორდანტული საპირისპირო მიმართულება აქვს. ბეკბილები არც ამ კომპლექსების წინ დარეგისტრდა. ანუ ერთოკარდიოგრამაზე გვაქვს როგორც მოციმციმე არითმია, ასევე ჯგუფური ბარგუჭოვანი ექსტრასისტოლებიც. სუპრავენტრიკულურ QR-ის კომპლექსებში აი ავე განხრაში თქვენ ხედავთ დარეგისტრებულ QR-ს. ბემიუსი განხრაში ასევე მოჩანს ეს სეგმენტის ქალამისებრი გობისებრი დეპრესია. ეს პაციენტი, რომელსაც აქვს გულის უკმარისობა და მოციმციმე არითმია, როგორც ჩანს, სვამს დიურეზულ საშუალებებსა და დიგოქსინს. ანორექსიისა და სხეულის მასის შემცირების არსებობა მეტყველებს სწორედ საგულე გლიკოზიდებით ინტოქსიკაციაზე, ხოლო გამოხატული ზოგადი სისუსტე, როგორც ჩანს, განპირობებული არის ჰიპოკალიემით და ერთოკარდიოგრამა ამ ვარაუდს ადასტურებს. კერძოდ, დარეგისტრდა საგულე გლიკოზიდებით ინტოქსიკაციის ორი დამახასიათებელი ნიშანი. პირველი ეს არის ესე სეგმენტის ქალამისებრი ცდომა იზოხას ქვემოთ, გამპირობებული კარდიომიოციტებიდან კალიუმის იონების გამოსვლით, და მეორე, უფრო მნიშვნელოვანი, ეს არის გულის სითმის დარღვევა ბარგუჭოვანი ჯგუფური ექსტრასისტოლების სახით. ერთოკარდიოგრამაზე ასევე მკაფიო ჩანს ჰიპოკალიემიის სამსახველი ცვლილებებიც, კერძოდ გასადავებული ტეკბილები და მკაფიო დარეგისტრირებული მუკბილები. ჰიპოკალიემია, რომელიც განპირობებული არის როგორც დიურეზული საშუალებების მიღებით, ასევე საგულე გლიკოზიდებით ინტოქსიკაციით. გახსოვდეთ, რომ ჰიპოკალიემია აზიერებს დიგოქსინის ტოქსიკურ ეფექტს. ამიტომაც ჩვენ უნდა შევამციროთ დიურეზული საშუალებების მიცემა, ხოლო დიგოქსინი აღარ უნდა გამოვიყენოთ საერთოდ. უნდა განსაზღვროთ ერთეულების დონის რისკში და დაუნიშნოთ კალიუმის პრეპარატები. ანტიარითმული საშუალებები აღარ უნდა გამოვიყენოთ და გულის უკმარისობას უნდა ვუმკურნალოთ ვაზოდილატატორებით. პაციენტის მდგომარეობა მნიშვნელოვნად გაუმჯობესდება, როგორც კი აღდგება კალიუმის დონის რისკში და შემცირდება დიგოქსინის კონცენტრაცია. დასკვნის სახით შეიძლება ითქვას, რომ ერთოკარდიოგრამაზე ასახული იყო წინაგულების ფიბრილაცია ბარგუჭოვან ექსტრასისტოლებთან ერთად, ასევე ჰიპოკალიემის დამახასიათებელი ცვლილებები და საგულე გლიკოზიდებით ინტოქსიკაცია, გამოვლენილი ქალამისებრი ცდომით და ბარგუჭოვანი ექსტრასისტოლებით.